იცოდი, რომ ივერიის ღვთისმშობლის გარდა კიდევ ერთი ეგრეთ წოდებული დაუმორჩილებელი ხატი არსებობს? ეს არის უკვე კარგად ცნობილი ადვოკატას ღვთისმშობელი. მას ტემპულოს ღვთისმშობელსაც უწოდებენ და აი რატომ. 905 წელს ხატი რომის მთავარ საკათედრო ბაზილიკში, სან ჯოვანი ინ ლათერნოს საკათედრო ტაძარში დიდი პატივით დააბრძანეს. თუმცა სასწაული აღესრულა, ხატი არ დამორჩილდა და თავადვე აირჩია თავისი ადგილი. ის სასწაულებრივად დაბრუნდა იმავე ტაძარში, სადაც პირველად მიაბრძანეს, სანტა მარია ტემპულოში, რომელიც რომის უძველეს საყდრად მიიჩნევა. და უამრავი სასწაული აღასრულა სწორედ ამ ტაძრიდან. მან არაერთხელ დაიცვა მთელი რომი შავი ჭირის შემოტევისგან. ღვთისმშობლის ამ ხატს კიდევ ერთ სასწაულსაც მიაწერენ. ის სასწაულებრივად სრულიად იცვლიდა ფერს, მისი სახის ფერი წითელი ხდებოდა წელიწადში ერთხელ წითელ პარასკევს. ღვთისმშობლის ხატის ადვოკატას დაუჯდომელი ჩემს ვიდეოებშია.